კარტოფილის როლაში შემეჯიბრები? კი. ჩელენჯის წესები შემდეგნაირია. მონაწილეები დგანან ირძოლზე და ისვრიან კარტოფილს. რომელი მონაწილის ნასროლი კარტოფილი შორს გადავარდება, ის იქნება გამარჯვებული. დამარცხებულმა მონაწილემ უნდა თქვას ჯოი იმდენჯერ, რამდენი მეტრის სხვაობაც იქნება მის კარტოფილსა და გამარჯვებულის კარტოფილს შორის. აი, მოდი დაიწყე, დაგიცნობ. მომემზადე კამერამენ. ჯოი, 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 ჯოი. ამოირჩე კარტოფილი. ბურთივით არის, აი ამას ავიღებ რა. იმას ნაღდად ვერ ვაჯვაბებ, მაგრამ შენი იმედი მაქვს, იმისა მიუხედავად რომ არ მაქვს. ხვდები რამდენჯერ უნდა ვთქვა ეხლა შენ? არა უშავს, მეტი საქმე მაინც არ მაქვს. 27, 29, 39, 30. 55, 56, 57, მოიცადე 57. და კარტოფილი არ ჩანს. პოტეტო! პოტეტო! -15 ნაბიჯი მოვაკელით და ახლა უნდა თქვას ელენე. ელენე 45 ჯერ. ჯოი. ჯოი. ჯოი, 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 ჯოი. აბა მიდი. წავედით, წავედით, აი აქ დავარტოთ ცოტა რაცას. არა, აი აქ არის. ერთი. ეხლა, ერთხელ უნდა თქვას. ჯოის მალე მაღაზიებში ნახავთ ჩვენთან ერთად თქვი სამ თვლაზე. 1 2 3. ჯოის მალე მაღაზიებშიც ნახავთ. ერთი ქულა დაგეწერება თუ ჩემზე დიდ ბუშტს გაბერავ 10 წამში და მეორე ქულა დაგეწერება თუ ამ ბუშტს გაბერილს უკვე იცვრი ჩემზე უფრო შორს. კი ბატონო. 10 წამი. და აა, მადლობა. კაი, ეხლა გავუშვათ. 1 2 3. რა არის ეს? ჩააწყო, ამან ჩააწყო, გაგდებული ხარ, წადი. ამოირჩე ბუშტი? ეგ არა. კაი, ხუნობე. ხო, ძაღლს უყურე როგორ გვიყურებს, ანუ მოემზადე. 1 2 3. მეტი აღარ იბერე. ე ბიჭო, რა არის ე? ბანძი ბუშტია. 1 2 3. ბიჭო, რანაირად ბუშტი უნდა შევცვალო. სხვა ფერს ავირჩევ ეხლა, ბოდიში ჯოი. და 1 2 3. ბუშტი აირჩიე? აა, მადლობა. ბიჭო, რა შევიცი იმედზევა? 1 2 3. აი ეგრე! აჰა, შენი ბანძი ბუშტი. გითხარი ყვითელი ბანძია თქვა, ერთი ჯოია მაგარი ყვითელი გეფიცები, მეტი დანარჩენი ყველაფერი ბანძია. მზე არის კარგი ზაფხულია კარგი და ჯოი არის მაგარი ზაფხული ყვითელი გილოცავთ ფრედ დამთავრდა. გაიმარჯვა საბოლოო ჯამში ადამიანებმა მეგობრებო. თუ ჯოის ბარას და 60 წამს მოგცემ შენი აზრით რამდენ რამეს იყიდი მაღაზიაში. 3 2 1. და ვნახოთ რას აირჩევს პირველს. კრეკერები. ვის არ უყვარს სნექები? შემდეგი? მიწის თქილი. ცოტა უცნაური არჩევანია, მაგრამ მიწის თქილი. ცოტა დესერტიც. 30 წამი დაგრჩა. და რას აირჩევს დარჩენილ დროში? რა თქმა უნდა, ჯოის. გავიდა დრო. აბა ვნახოთ ჯამში რამდენია. 251 და 55. ჯოის უკვე მინთი მარკეტის ქსელში იყიდით. გაიჩერე ჩემზე დიდხანს ჯოის ქილა თავზე და მოიგე ჯოი. კი ბატონო. Okay, let's go. 3 2 1. სულ ეგ ხარ? რა არის თავის პრობლემა მაქვს, ვერ მიჩერე. არა, მოდი, მეორე რაუნდი. არ ნებდება ადამიანი. რა? კაი, ხო ფეხი დამედგა, მაგრამ დამსახურებულად შენია ნახვამდის წავიდეთ. გასინჯე ეხლა და გითხარი როგორ მოგეწონება. კაია. კაია? გემრიელია. ტიპიური ნეგატივი არ აქვს. სახალისო გემო აქვს. მადლობა. 1 2 3 წავიდა. 1 2 3 4 5 6 7 8. ბიჭო, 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 კაი მოიგე შენია. მადლობა. 1 2 3. ბიჭო, აუ, არა. გავიდა? აი ამას დავარდა პირველი. რისი გემო აქვს? სიხარულის. ჯოის. 1 2 3. აა! აუ, ფუტკარია მან მგონი. არა. მაშინ აქეთ? არა. ბიჭო. ოპა, გავიმარჯვე. კი, ნახვამდის წავედით, წამოდით, გაიპარეთ. მადლობა. შენი დაიტოვე ეს და ეხლა უნდა გასინჯოთ და გვითხრათ, როგორი გემო აქვს ჯოის, როგორ მოგწონთ და ასე შემდეგ ყველაფერი. უა, მშვენიერი. ძალიან გემრიელია. გაზიც კაია, გემრიელიცაა. რავი, ძალიან კაი სასმელია პრინციპში, დასალევად, გასაგრილებლად ძალიან. კოფეინს არ შეიცავს. მართლა? მშვენიერი. კაია, თან გაზიც ბევრი არა აქვს და მწარეც არაა. მადლობა. ჯოის შეძენას უკვე Wolt Market-ზე და ჩვენ საიტზე drinkjoy.story-ზე შეძლებ. მეგობართან დამარეკინებ? რა თქმა უნდა. შენ მეგობართან? ხო, აბა. მიდი აბა. ახლავე. ნიტა, სად ხარ? ნიტა. ნიტა. რა გამარჯობა გოგო, სად ხარ? ნინია სად არის? მოვა. ნინია, მანდ იქნა მალე მოვა, აი გოგო, მზიურში ვარ გამოსული, რავი, გელოდებით და აგერ მოვედი, გამოვედი. თქვენი ჩანთაც წამოვიღე რაღაც გავშალე პლედი ის ეს და ვერ გხედავთ. მოვალ მალე. გამოვალ სახლში. როდის მალე? ხუთ წუთში მანდ ვარ უკვე. სახლში ხარ რა ხუთ წუთში? არა, აი გვერდზე ვცხოვრობ მანდ. გოგო ხო ვიცი სადაც ცხოვრობ, რა გვერდზე? კი, მანდ ვარ. მართლა? ხო, მანდ ვარ. აბა დაიყვირე თუ ხარ აქ სადმე ახლოს. აი რა, სახლში ხო ვერ იყვირი ხარ ხო? კაი, მადლობა ძალიან. შენ მეგობარმა გაგპრანკა. მეგობართან დამარეკინებთ? თქვენ მეგობართან. ოკეი. ალო. სად ხარ? გოგო, ვიპოვე შენი ძაღლი და აქ არის. მოხვალ წაიყვანთ რომ რა ვქნათ. წაიყვან შენ ძაღლს? ვიპოვე რომ განცხადება რო ქონდა გამოკრული. ჩემი მეგობრის ტელეფონი დამკავს. აა რა თქვენი არა რა მეგობრის ტელეფონი გოგო ვერ ვცნობ. აღარ დაგელაპარაკები ნახვამდის. ამ ძაღლს გავუშვებ ეხლა ნახვამდის მორჩა. ნახვამდის. რაო ქალბატონო. ვაიმე მიშინდა. ჩართე გოგო კამერა. არა იყოს. არა იყოს. რაღაც ექო არის მგონი მეორდება ხმა. რაღაც ექო არის მგონი მეორდება ხმა. უი მართლა? კი, კი. კი, კი. რატომ მერე? რატომ მერე? რატომ მერე? არ ვიცი. არ ვიცი, არ ვიცი. გამარჯობა. გეხვეწები, შეყვარებულს უნდა ჩავუგდო ვიდეო, შეგიძლია რომ გადამიღო? უბრალოდ რო გადამიღო, ამით მეტი არ მინდა რა ისეთი. ერთი 10 წამიანი მეტი არ მოგაცე. დაიწყე. გვანცა გამარჯობა. ვიცი იმ წვეულებაზე რაც ქენი, ვიცი რაც ჩაიდინე ეგ ყველაფერი და მე შენ გშორდები, მკიდია ყველაფერი და ჩემ ბინა მინდა რომ დამიბრუნო. მორჩა. მადლობა. აი ეგ გაიცინე? ძალიან ჩაღა ხარ და შესამჩნევი ხარ ეგრე. Can you record me for my girlfriend? Thank you. Hi Salome. I want just tell you I want break up. Bye. Just kidding. Don't. No. I'm not kidding. Why like this? Why this way? You should meet No, her. You should meet. Just. He should. Just funny, just funny, No, just you should funny. meet her. Don't do like this. Okay. გეხვეწები, შეყვარებულს მინდა რომ ვიდეო ჩაუგდო 10 წამიანი ვიდეო არის, რო გადამიღო და მადლობა ძალიან დიდი. დაიწყე. სალამე, გამარჯობა. გავიგე ყველაფერი და მე შენ გშორდები, ფეხებზე მკიდია ყველაფერი. ნახვამდის. მადლობა. აი ესე უბრალოდ დაიჭირე და მე იმას ვიზავ. გამარჯობა სალომე, ვიცი რომ მიღალატე და ძალიან ფეხებზე მკიდი ხარ უკვე. ნახვამდის. გშორდები. გამარჯობა ნინი, ვიცი ეგ ყველაფერი რაც შენ ჩაიდინე და აი ესე საჯაროდ მოგმართავა რომ მე შენ გშორდები. ნახვამდის. შეყვარებულს მინდა რომ ვიდეო ჩაუგდო, შეგიძლიათ უბრალოდ რომ გადამიღოთ? გამარჯობა ელენე, მინდა გითხრა რომ შენ რომ მეუბნებოდი ვერ მოიგებო, ის $20,000 მოვიგე და მინდა რომ დაგშორდე. ნახვამდის. გილოცავ. მადლობა. ბედნიერად დახარჯე. კარგად. რის გემო აქვს შენი აზრით ჯოის? მარწვის. მარწვი. შენი აზრით რისი გემო აქვს ჯოის? ჟელიბონის ზაფხულის. პატარა კითხვა არის. რისი გემო აქვს შენი აზრით ჯოის? რას? რისი გემო აქვს შენი აზრით ჯოის? ფართახლის. მეორე ფართახალი. მადლობა რომ კადრში ჩაიარეთ. შენი აზრით რისი გემო აქვს ჯოის? ჩემი აზრით მსხლის გემო უფრო ექნება. მსხლის. კი. ოკეი. შენი აზრით რისი გემო აქვს ჯოის? მე მგონია რომ ენერგეტიკული იქნება. რატომღაც მგონია რომ რაღაც ლიმონის ვარიანტი იქნება, იმიტომ რომ ფერებთან ასოცირება მოდის. ხო, მეორე დამინახა უეჭველი გააზრე, რომ გავიგო რამდენად სწორად გავაკეთე გესი რა. ლიმონი და ენერჯი. ოკეი. ქრისტი, შენთვის მაქვს ჩელენჯი. თუ ამ ბოთლს სამიდან ერთხელ მაინც აი ესე დააყენებ, მაშინ შენ მოგცემ ძალიან მაგარ საჩუქარს. თუ არა და შენ გამომწერებს უნდა ჩაწერო ვიდეო და შენ გამომწერებს უნდა მისცე ერთი ყუთი აი ესეთი შაპიტო, რომელიმე ან გოგოსი ან ბიჭის. კი ბატონო. მზად ხარ? მზად. მზად ხარ? მიდი, შაპიტო უნდა ყველას იცოდე. ერთი. ქრისტი, ესე ვერ წახვალ შორს. ორი, გაჩე, გოგო, მოემზადე, რაღაცა შემართება დამანახე. აი. სამი, ორი, ერთი, მიდი. კიდე ერთ შანსს აი, არანაირი შანსი, ქრისტი. წახვალ და ვიდეოს გადაიღებ. როგორ აძლევ ერთ ადამიანს ერთ ყუთს რომელიმეს. აუცილებლად გამოგვიწერეთ. ხო, რო რაც შეიძლება მეტი დაგირიგოთ ხალხო. დავსვი! ხო ხედავ ქრისტი, ბედი გამომწერებისკენაა. ხო. შეხედე. მეხადავები. всё, ყველაფერი გამომწერებს კიდე დასვი გოგო რა, ეს სამი და სამი როგორ დასვი? სახლში არის ხუთი ბავშვი. ელენე მუსიკას უსმენს, ანა სძინავს, თეო ბადმინტონს თამაშობს, გიორგი წიგნს კითხულობს. რას აკეთებს მეხუთე ბავშვი? შენი აზრით. თუ მიპასუხებ, აი ამ შაპიტოს მოგცემ. მანამდე გამოგვიწერეთ. კიდე წაგიკითხავ? სახლში არის ხუთი ბავშვი. ელენე მუსიკას უსმენს, ანა სძინავს, თეო ბადმინტონს თამაშობს, გიორგი წიგნს კითხულობს. რას აკეთებს მეხუთე ბავშვი? არ არის მეხუთე ბავშვი. არა, სულაც ნუ უყურებ, სულაც ნუ უყურებ. ვერ ხვდები? აი კითხულობს? წიგნს არა, წიგნს არ კითხულობს. წიგნს უკვე ერთი ბავშვი კითხულობს. აი კარგად დაუფიქრდი ტექსტს. ორი თამაშობენ ბადმინტონს. დარწმუნებული ხარ? აი როგორი დარწმუნებით მეუბნება. ბავშვი რომ აი 100% დარწმუნებულია და მართალიც არის ბავშვი. აჰა, შენ შაპიტო მიდი, გახსენი გვანახე შენ რა დევს. კომენტარებში დაწერეთ ვინ გამოიცანით პირველმა პასუხი. სანამ ეს ბავშვი გამოიცნობდა. ესეთი უცნაური და საყვარელი სათამაშო ამოუვიდა. რა გაქვს ისეთი ნიჭი, რაც მე არ შეიძლება რომ მქონდეს? რავი, ტანვარჯიში ან სიმღერა. მიდი აბა ერთი წამიმღერე და თუ რამეა მეც აღყვები. ჰაიდარარი გოგიხვდება. ლაყის ძირას ხალია, მოდი გვერდზე მამიჯექ და მიმშვენე მხარია, რა კარგი ხარ, რა კარგი, შუშფარა და მჩქეფარე, როცა მოვკვდე გენაცვალე, ძეგლად გადმომეფარე. ძალიან მაგარი გოგო ხარ. რომ მაგრად ღერი ხარ. კაი, ეგრე არ შემიძლია ხო? აჰა, შენ გოლიათი პირამიდა, მიდი გახსენი და გვანახე შეგნით რა დევს. კომენტარებში დაწერეთ თქვენ რისი ნიჭი გაქვთ. აი ესეთი ულამაზესი და უვარდისფერესი ტაფასქვეში ამოუვიდა საყვარელ ბავშვს. დავიწყეთ. მე ვიღებ პირველი. გამოიცანი ქვეყანა. ქვეყანა აიღე, დარე. რა, აუ ნეტა თუ გამოიცნობ. აი. დავიწყებ. მიდი. ჩემი ქვეყანა ევროპაშია? არა. ჩემი ქვეყანა სამხრეთ ამერიკაშია? არა. ევროპაში არაა ჩემი არა. აფრიკაშია ჩემი ქვეყანა? არა. ჩემი ქვეყანა ევროპაშია? კი. აჰა, კარგია. ეს უკვე კარგია. ჩემ ქვეყანა ევროკავშირის წევრია? არა. არა? არა? ეს გამიადვილდა. ამერიკაშია ჩემი ქვეყანა? რომელ ამერიკაში? სამხრეთ ამერიკაში. კი, სამხრეთ ამერიკაშია. სამხრეთ ამერიკაში. ჩემს ქვეყანაში ფეხბურთი უყვართ? უყვართ რა, ისე რა. ისე რა? კაი, ძალიან უყვართ. მაშინ ეს არის ბრაზილია. არა. მომატყუე? არ მოგატყუე, ოდით მოგატყუე. ესე იგი, მე ევროკავშირის წევრი არ ვარ და ევროპაში ვარ. შესაბამისად ვარ აღმოსავლეთ ევროპაში? კი. შესაბამისად ვარ. რატო გადაწყვიტე? ვაიმე. რატო გადაწყვიტე რა ხარ? მე გისმენ. აუ, აბა რომელი ქვეყანა ვარ? ბრაზილია თუ არა ვარ? აზე არა. დასვი რა მეკითხვა? კაი, დროშაზე, ჩემს დროშაზე. მივხვდი. შენი საყვარელი ფეხბურთელი? ხო. მესი. მერე? აქედან არის? ამ ქვეყნიდან? არა. არა? კაი. ხო, კაი, მაგ აქედან არის. კაი, მაშინ ეს ქვეყანა არის ურუგვაი. არგენტინა. მე ვარ დიდი ბრიტანეთი, ხო? ევროკავშირში ხო არ ვარ, ხო დიდი ბრიტანეთია. დაიმახსოვრე პერსონაჟი და მე ორი კითხვით გამოვიცნობ. ორი? კი, ორი კითხვით გამოვიცნობ. კარგი, ჩავიფიქრე. ჩაიფიქრე? კაცია? არა. შენ ჩაგიფიქრებია ჯუდი! ზოოტოპიიდან. ზოოტოპიიდან. რომელიც ნელი არ არის, რავი, მაგარი კითხვა დაგისვი და მაგიტო. ხო. ჩაიფიქრე პერსონაჟი და მე გამოვიცნობ სამი კითხვით. უკვე ჩავიფიქრე, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი პერსონაჟია. აქედან, სავარაუდოდ. კი, აქედან, კი. კარგი, შენ ჩაფიქრებული პერსონაჟი ცხოველია? კი, ცხოველია. კარგი, ესე იგი გამოირიცხა კაპუჩინო ასასინო. კი. და ასევე თუნგ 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 თუნგ. სահურ. არის ვერ გავიგე ეგ თუნგ თუნგი. მერე? მეორე კითხვა. შენ ჩაფიქრებულ პერსონაჟს აი ამ ნახატებიდან ცისფერი ფერი ურევია? კი, ურევია. ოჰო, ერთი კითხვა დამრჩა. გამოირიცხა, ესე იგი, ლირი ლარალა. ბობრიტო ბანდიტო. შიმპანზინი ბანინი. ბანინი. გამოვრიცხეთ. და დაგვრჩა სამი პერსონაჟი. და ერთი კითხვა გაქვს. ერთი კითხვა მაქვს. აბა. შენი ჩაფიქრებული პერსონაჟი წყალთან კავშირშია? კი. ო, ესე იგი გამოირიცხა ბომბარდირო კროკოდილო. და ორი პერსონაჟი დარჩა. ცოტა რთულია. ეს ნიანგი რატო არ არის წყალთან კავშირში? ნუ მართალი ხარ, მაგრამ რატო არ არის? ანუ ნახატებიდან გამომდინარე. კაი, შენი ჩაფიქრებული პერსონაჟი არის ტრალალელო ტრალალა. არა. არა. მე მიფიქრე გამოიცანი. ჩემი ჩაფიქრებული პერსონაჟი არის ტროლიჩინი. 2 1. ზ. საზამთრო. მაჭამე. 2 1. ჟ. ჟოლო. წინა ვიდეოდან ავამახსოვრ. კიდე ჟოლო. 2-0, ხო? კი. 3 2 1. ჯ. ურჩხულ. ა. ჯ, თარე. ჯუჯა. ოი, კი. 2-1. 3 2 1. ღ. კ და ღ. ყღ. ძალიან ჩქარა. მერე შენ დამასწრე. 3-1. ვნახოთ შიგნით რა არის. კომენტარებში დაწერეთ ვის გიყვართ Hello Kitty. დღეს გასწავლით სახლის პირობებში როგორ გააკეთოთ ქაფის ვულკანი, ეგრეთ წოდებული სპილოს ხორთუმი. განახებთ რამდენიმე ვარიანტს. პირველ რიგში დაგჭირდებათ ჟელე, ნებისმიერი, არ აქვს მნიშვნელობა, მე ამჯერად ფეირი მქონდა და ამას გამოვიყენებ და მოვათავსოთ ჭურჭელში. პირველი ვარიანტისთვის გამოვიყენოთ ძმარი და სოდა. იმისათვის, რომ ჩვენი ვულკანი უფრო ფერადი იყოს, დაგვჭირდება საკვები საღებავები. ისინი ძალიან პიგმენტურია, ამიტომ ხელთათმანს თუ გამოიყენებთ, კარგს იზავთ. საღებავი ჩავყაროთ ძმარში, კარგად გავხსნათ შეფერილობისთვის. მეორე ვარიანტისთვის დაგვჭირდება საფუარი, ცხელი წყალი. ასევე დაგვჭირდება წყალბადის ზეჟანგი, იგივე წყალბადის პეროქსიდი, რომელიც აფთიაქებში იყიდება 3-5%-იანი. მესამე ვარიანტისთვის გამოვიყენებ ქიმიურ რეაგენტებს, რომელსაც უფრო ძლიერი ეფექტი აქვს. მეორე და მესამე ჭურჭელშიც დავამატებ ფერისთვის საღებავებს. შეფერილი სითხეები გადავიტანოთ ჭურჭელში, რომელშიც ჟელე გვაქვს მოთავსებული. ეს ეტაპი შეგვიძლია პირიქითაც გავაკეთოთ, ჯერ მოვათავსოთ სითხეები და შემდეგ დავამატოთ ჟელე, ასე უფრო კარგი ეფექტი ექნება. ექსპერიმენტის დაწყებამდე საფუარი კარგად გავხსნათ ცხელ წყალში. გააქტიურებული საფუარი ჩავასხათ წყალბადის პეროქსიდიან ხსნარში და რეაქცია წავიდა. მეორე ჭურჭელში, რომელშიც ძმარი ესხა, ჩავყაროთ სოდა და დაველოდოთ რეაქციას. ბოლო კოლბაში ჩავასხავ ქიმიურ რეაგენტს, როგორც უკვე გითხარით, და თვითონ რეაქციასაც ეტყობა, რომ უფრო სწრაფად და უფრო ეფექტურად მიმდინარეობს. იმედია მოგეწონათ ტუტორიალი და აუცილებლად დამიკომენტარეთ თქვენ როგორი ქაფები გამოგივართ. რისი ბუშტიც არ გაიბერება, ის წააგებს. ოპა! ყვითელი საღებავი შეურიე, გოგო? რა ხო მქონდა შემეშინდა?. წინა. ჩემი წითელია. მოდი ამას ავრჩი. ამაში ფერი არ არის. აუ, შენ ფერი არ არის, მაგრამ რამდენი დაგიყრია რა. ლურჯი, რა ლამაზია. ტაკ. ორი და ორია. შენები რამ ხელოზე გაიბერა რა? აუ, ზო, არ იბერება. კარგი, კარგი, არ იბერება. წაიღე შენია. რაც მინდოდა ეს, ეტყობოდა ამას თავიდანვე რაღაცა იყო. ო, გაიბერა. ვა, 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 ვა. ვა, რა კაცია, ნახე. სამი. ამას ვირჩევ. მე კაი, კაი, მე ამას ვირჩევ. ანუ ეხლა გადაწყვეტება ვინ მოიგო. ხო, 3 2 1. პაკა. არა, რატო? შენც ერთი არ გაგებერა და მეც ერთი. ამ შემთხვევაში ფრია. მსგავსი ასეთი ვიდეოებისთვის აუცილებლად გამოგვიწერეთ. დაგვაფოლოვეთ და ტუტორიალებიც დაირება მალე. ეს რამ ხელაა შენი? აი მე ძალიან დიდია. დოქტორ დარე, ვისი ვულკანი ამოიფრქვევა? ნახოთ. ნახოთ. ვისიც არ ამოიფრქვევა, ის წააგებს. კი ბატონო. ბავშვებო, გვიწერთ, რა სურვილი შეასრულოს წაგებულმა. კაი, დავიწყო? კი, მიდი, ვეზუვი. ამოდი, ამოდი. ვაუ! ვაიმე. კაი, შენი ჯერია. ეს რა არის, გოგო? აუ, ლურჯი ფერი ძალიან მიყვარს. ამოდი, წამოვიდა. მე ძალიან სწრაფად ამოდის. ამოვიდა. კაი, ჩემი ჯერია. ეს რა მხელაა შენი? აი მე ძალიან დიდია. აი, აუ, აღარ ჩანს აქეთ არაფერი. მოდი, მოვაშორებთ აქ. ქაფიანი ვარ. შემდეგი იყოს წითელი. მიდი. აბა ვნახოთ, ამოდი, ამოდი. მოდის, მოდის, გადავრჩი. ძალიან ლამაზია. კაი. ძალიან. ვაიმე რა მხელა. ეს მართლა ვულკანია, გოგო. არა ვდგე, მოიცადე. არა ვდგე. შენია. არა ვდგე. ყვითელი? ეყოფა. აუ, ამოდის. აუ, ესეც ესეც ამოვიდა. შენი საყვარელი ფერი რომელია? ლურჯი. ჩემიც ლურჯია, მაგრამ მწვანეც მომეწონა და ყვითელიც მომწონს. დარე, ერთ-ერთი არ ამოდის, ხო? ხო. და არ იცი რომელი? არა. მართლა არ იცი? არ ვიცი. რომელი ავარჩიო, ლურჯი თუ ეს რა ფერია, წითელი? არ ვიცი. იმედია შენც არ იცი. ჩემი საყვარელი ფერი რადგან არის ლურჯი, მოდი ლურჯს არ ავირჩევ და წითელს. არა, რა თქმა უნდა ლურჯს ავირჩევ. არ ამოდის, კაი რა. ეს იყო ფეიქი? აუ, მეგონა რა იყო. კაი, აბა შევამოწმოთ, იქნებ ეგეც არ არის. რა იქნება, აბა რა არის, ნახე დარე? არ ამოდის, ხო ხედავ, ამოდის? რა არ ამოდის. ეს რა ფერია? ეს ნამდვილი ვულკანია. ყველაზე მაგრა ეგ ამოვიდა. ვაუ! ვა. გადაფარა ყველაფერი. ბავშვებო, მსგავსი ასეთი ვიდეოებისთვის დაგვაფოლოვეთ და დაგვიწერეთ შემდეგში რა გავაკეთოთ. და ასევე დაგვიწერეთ რომელი ფერი მოგეწონათ. აი რომელი არ ამოვიდა. რომელი ფერი მოეწონათ, რავი? ლურჯია, ლამაზი და ყვითელი. დაგვიწერეთ. მაგრამ ყველაზე დიდი ეს იყო. დაიწყე. 1 3 5 2. 1 3 5 2. არც ერთი. 5 0 3 1. 5 0 3 1 არც ერთი. 2 1 4 3. 2 1 4 3. არც ერთი. 2 4 5 0. 1. 1. უნდა მითხრა რომელი? პირველი, მეორე, მესამე თუ მეოთხე? აა, გითხრა? აი მეორე. 3 2 3 1. 2. 2. ხო. რომელი ორი? მესამე და მეოთხე. 3 4 2 8. მხოლოდ მეორე ისე. ვაიმე. 4 5 3 1. 2. 1 4 1 1. ისევ 1. 5 7 3 1. 3. რომელი? პირველი სწორი. ესე იგი 5 და 3, 5 3 1. ვახ, ეხლა მოიცა? 4 4 4 4. მხოლოდ ერთი. კაი, რანაირად, სხვა ციფრებიც არსებობს. ხო, ვიცი, კაი. 5 6 3 1. 3. 6 4 6 6. 5 4 3 1. არა. 7 4 8 7. პირველი და მეორე. კაი. 5 8 3 1. 5 5 8 3 1. 5 8 3 1. 5 8 3 1 თუ 5 5 8 3 1? რა 5 5 8 3 1. ოთხი ციფრია ბიჭო. ანუ 5 5 3 1 5 8 3 1. 5 8 3 1. სამი სწორი. 7 4 9 8. 7 4 9 სწორია. ვაიმე რა შემეშალა? როა რაღაცა ვთქვი? 5 9 3 1. 5 9 3 1, სამია სწორი. აბა რა აქვს? 1 ვაიმე 7 4 9 2. ეგ არის, მაგრამ მოგიგე. ნოლი იყო. სულ წაგე. კაი, ეს ხო ქამბექი. ეს ხო ქამბექი ძმა.